Hey yo, მოგესალმებით სულ ყველას. ეს არის დანი და მე ვარ ინდი. ჩვენ წერთ სიმღერას საიტზე ადნაკლასნიკები.ru. ანუ პაზნოები. როგორც თქვენ იძახით. ხო და მინდა რომ ყველა დაფიქრდეს რაზეა ეს სიმღერა და აბა დავიწყეთ. Hey yo! აგათენებულა უკვე ადნოებში ზიხარ, ორი სუტკა გადაბულად ონლაინში ხარ. არ გჭირდება შენი საჩუქრები ხუთიანი პლუსით და ფასიანი სმაილები. ნუ მიგზავნი მოსაწვევებს თამაშებში და ნუ მთხოვ კომენტების დატოვება სურათებზე მესიჯებში. წაშალე ეს მოპარული სტატუსები და ნუ ამბობ რომ შენი მოგონილი არის ეს ლექსები. და ვიცი შეგეზიზღება ეს ჩვენი ვეში, იმიტომ რომ სიმართლეს ვლაპარაკობ წვეში. შეიძლება 1-2 დღეში გაჩითო შენი ფეიკი, maybe ის უკვე არსებობს ყველაზე საყვარელი და დევს კი ნაროდი, სადაც არის მარტო თავისი სასტავის ფოტოები ჩაყრილი. დაფიქრდი, იო, დაფიქრდი. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. გათიშე საიტი, გაჩითე ბაითი, დაპატიჟე ხალხი და იკაიფეთ ლაივში. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. გათიშე საიტი, გაჩითე ბაითი, დაპატიჟე ხალხი და იკაიფე ლაივში. ვიცი შენი სახი ფოტოშოპით არის გაწმენდილი, ლამაზი გოგონა, ლამაზი ღიმილი, ერთი ნახვით შეიძლება შეგიყვარდეს, მიწე როგორ ხარ და შვები, მომეწონე გენაცვალე, მერე 1-2 კვირა ხომე მესიჯები, ვერ ელები კომპიუტერიდან ვერ დგები, მერე დაუნიშნავ შეხვედრას სადმე პარკში ან რუსთაველის მეტროსთან, ხო და გაიჩითება ვიღაცა დაბალი მახინჯი, მასე წარელოდა ბიჭი, ყვავილებით ხელში მაგარს მაზი ანგელოსელოდა ბიჭი თავის გზაზე, როცა დაინახა ის მახინჯი ფეხებს ზურგში ირყავდა, ისე გარბოდა ბიჭი გაბრაზებული ადნოებს აგინებდა, ფოტოშოპის დედაც ეს რა მომივიდა თუ არა სახლში ის გოგონა მიბლოკა 1-2 წამში, მერე ზოგს მიუჩნდა და გააგორა შაში. არ გაიცნო, არ გინდა, არ გაყო თავი შარში. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. გათიშე საიტი, გაჩითე ბაითი, დაპატიჟე ხალხი და იკაიფეთ ლაივში. არ გაიცნო, არ გაიცნო, მერე რომ შეხვდები უნდა ინანო. გათიშე საიტი, გაჩითე ბაითი, დაპატიჟე ხალხი და იკაიფე ლაივში. ჰეი, ჩვენ გამოვთქვით ჩვენი აზრი და ურამეა, მოგწერეთ სად-სად, რა თქმა უნდა ადნაკლასნიკებში. აბა თქვენი ძით, ჰეი.